Nikolas Mshavanadze, arasamtha robo organizatsiebis sakmianobas aphasebs da askhadebs rom ateolobit organizatsia matchoris saia samartliani archonebi da sertoshoriso gamjuraloba miznad natsionaluri mozdraobis zalaoplebis aghdgenas isakhos. Misi tkmit ukanono totaluri mosmenebi tsina khelisuflebis periodchis iqo, tumtsa es organizatsiebi kritikis gan tavs ikavebnen. Nikolas Mshavanadze ukanono mosmenebis arsebobas echkvesh aqenebs vinaidan misi azrit ukanono mosmenebis damadasturebeli artserti sapozruiani fakti ar arsebobs. ეს არ არის აკრიფეთ უფლება დამცველთა გაერთიანება. არასდროს ამ ორგანიზაციების მხრიდან არ იყო საუბარი მაშინდელ ხელისუფლების პერიოდში იმ ტოტალურ დარღვევებზე. ციხეებში რაც ხდებოდა და ეს არ იყო დახურული თემა მედიაში, ამის შესახებ არაერთგზის პუბლიკაციები იწერებოდა. ეს ხალხი საუბრობდა რაღაც გადაცდომებზე, რაღაც გადახარჯვებზე თანხებისა და არ იყო საუბარი იმ კონკრეტულ დარგოებთან დაკავშირებით და იმ დანაშაულებებთან დაკავშირებით, რაც იყო იმ ხელისუფლების პირობებში. ეს ყველაფერი ბადებს ეშს, რომ ეს ორგანიზაციები წარმოადგენენ ნაციონალური მოძრაობის დანამატებს.